პირველი არხი და კიკალა სტუდიო წარმოგიდგენთ. ახალი ტელე და კინოპროექტები, საბრძოლო იარაღი, აღჭურვილობა და სპეცოპერაციები. ფორმას რო ვიცვავ, სხვანაირები ვხდებით. მე ეგრე ვგრძნობდი რა. დავფრინავ. პირველი სამხედრო ტელესერიალი ჩვენს არხზე. ჩემს იარაღს რო ვიჭერ რაღაც საოცრებას ძალიან დიდს, გრიმები და რაღაცებს ვაკეთებ და რო ვჯდები უკვე ერთ წუთში, აი აბსოლუტურად ქრება ყველაფერი. პატრულისა და ოფიციანტის სიყვარულის ისტორია. მარილივი თეთრის გადაღებები დასრულებულია. ეს ისტორია უფრო მარილიანია ვიდრე რბილი როგორც ბამბა. ანუ მის სულ ეკითხებოდი, რომ რატო ამპლუა პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ მთავარი როლი არ მithამაშია არსად. იაკობს მონარქი საუკეთესო მეგობართან ერთად, თამარ გვერწითელი და ილია ხორბალაძე მზიურიდან დღემდე. დედა მეუბნება, რომ შენ მხოლოდ მუსიკა დაგიცავს ცხოვრებაში, იმიტომ რომ დედა მიხვდა, რომ მე ისეთი ხასიათი არა მაქვს აი ეს ამბიციურობა, რაც უნდა ქონდეს გოგონას, რომელსაც უნდა რომ ვარსკვლავი გახდეს. კვირას საღამოს 9 საათზე. ნახეთ გადაცემაში ცხოვრება მშვენიერია.